Premjer-ministri am წუთებში მრავალზალში იმყოფება მთავრობის მეთაური ახალ საინვესტიციო პროექტებს და ანონსებს. პირდაპირ ეთერში ვთავთ ირაკლი გოვახიძეს. Საინვესტიციო პროექტებზე რომ წახვით, რა პროექტები გეგმებათ? Რაჭის განვითარებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება. ამისათვის ჩატარდა სამუშაოები, მოვიძიეთ ის ლოკაციები, სადაც ყველაზე ეფექტიანად შეიძლება ტურიზმის განვითარება, მსხვილი ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება. მათ შორის დღეს ერთ-ერთი ასეთი ლოკაცია ნახეთ, ეს არის მრავალზალის ზონა, სადაც ამ კარგად შეიძლება განვითარდეს ტურისტული ინფრასტრუქტურა. Და არის ასევე მეორე ზონა, რომელიც მოიცავს რამდენიმე დასახლებულ პუნქტს. ეს არის შხივანა, ბეთლების, ხარდალის ზონა, სადაც ასევე არის შესაძლებელი ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება მაღალ დონეზე. ამას ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ პოტენციურ ინვესტორებთან ერთად. ვფიქრობთ ასევე უცხოური კომპანიების ჩართვას, რომლებიც დაგვეხმარებიან სწორად პროექტების დაგეგმაში, დაგეგმარებაში. ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ მაქსიმალურად ვიზრუნოთ რაჭის განვითარებას და უფრო კონკრეტულად რაჭის ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას. მადლობა. მადლობა. Pero